Ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც საქართველოს თავდაცვის ძალებს ქართული წარმოების ჯავშნა ტექნიკა გადაეცემა ექსპლუატაციაში. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვედანაყოფების სამბრძოლო მზადყოფნის განვითარებისათვის. Მე მინდა მადლობა გადაუხადო თავდაცვის მინისტრ დელტას ხელმძღვანელობას, რომელმაც მოგწეს შესაძლებლობა და ეს არის ჩვენი ქართული სამხედრო წარმოებისათვის, განვითარებისათვის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი. Დიდგორი არის მნიშვნელოვანი პლატფორმა, მრავალფუნქციური პლატფორმა იმისათვის, რომ საომავლოდ კიდევ უფრო განვითარდეს და მრავალფეროვანი გახდეს დიდგორის მოდიფიკაციები, რომლებიც დააკმაყოფილებს თავდაცვის ძალების მოთხოვნებს. Ეს თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებით ქართულ ჯარს გადავეცით დელტაში წარმოებული სხვადასხვა მოდიფიკაციის ჯავშან ტექნიკა. Ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა, ეს არის მინისტრის ხედვის ერთ-ერთი ნაწილი, რაშიც მნიშვნელოვან როლს ასრულებს დელტა და ადგილობრივად წარმოებული სამხედრო პროდუქცია.